ჩვენი სალექციო კურსის ანტიკური სამყაროს ხელოვნების მეშვიდე ლექცია ეხება გვიანდელი კლასიკის არქიტექტურასა და ხელოვნებას. მაღალი კლასიკის ხანის შემდგომ საბერძნეთში მთელი რიგი ცვლილებები ხდება, რაც გარკვეულწილად ცვლის პოლიტიკურ, კულტურულ, სოციალურ სურათს ამ ეპოქაში. უპირველეს ყოვლისა, უნდა ითქვას, რომ აი ამ ისტორიული სურათის, ისტორიული რეალობის ცვლილება დაკავშირებული იყო საკმაოდ ხანგრძლივ დაპირისპირებასთან ათენსა და პელოპონესზე მდებარე სპარტას შორის, მოგესალმებით ათენი საზღვაო კავშირს, ათენი საზღვაო კავშირს ედგა სათავეში, ხოლო სპარტაკი ამ პელოპონესის კავშირის ლიდერი იყო, თუ შეიძლება ითქვას. და ეს ისტორიული დაპირისპირება უპირველეს ყოვლისა მოტივირებული იყო საზღვაო გზებზე, სავაჭრო გზებზე დომინირებასთან იყო დაკავშირებული. ეს დაპირისპირება 491-400 წლებში გადაიზარდა ღია ომში, რომელიც პელოპონესის ომის სახელითაა ცნობილი. ეს ორი უმსხვილესი იმ დროისათვის ორი უმსხვილესი პოლიტიკური დაჯგუფება, კიდევ ერთხელ გავემეორებ, ათენის საზღვაო კავშირი და პელოპონესის კავშირი ერთმანეთს დაუპირისპირდა. ცხადია, ამ ომმა შეცვალა მთლიანად ელადის ქალაქ სახელმწიფოების პოლისების მდგომარეობა. მეოთხე საუკუნისთვის პოლიტიკური და სოციალური დაპირისპირება მნიშვნელოვანწილად ახდენს გავლენას ქალაქ სახელმწიფოებზე, პოლისებზე და საბოლოოდ შესუსტებული ქალაქ სახელმწიფოები მეოთხე საუკუნის ბოლოსთვის ისტორიულ სარბიელზე გამოჩენილი ახალი ძალის მაკედონიის ძალაუფლების ქვეშ მოექცა. თუ გადავხედავთ იმდროინდელ კულტურას, იმდროინდელ ლიტერატურას, ხელოვნებას, ერთი მხრივ ხედავთ, რომ წინარე პერიოდის მიღწევების გაგრძელება აშკარა შეინიშნება, მაგრამ იმავდროულად რაღაცა ახალი მოტივები, ახალი განწყობა ისადგურებს. ალბათ ყველაზე უფრო თვალსაჩინოდ რაც ჩანს და რაც დამახასიათებელია ამ პერიოდისთვის, ეს არის ქალაქების, პოლისების შესუსტება. შესაბამისად ცირდება ტაძრების აგება იმხანად. გახსოვთ, რომ ტაძრების აგება მთელი პოლისის საქმე იყო, საერთო სახალხო საქმეთ იყო აღიარებული. და ამ პერიოდში ცალკეული ნაგებობები ძლიერი მმართველების ინიციატივით შენდება და ერთ-ერთი ყველაზე უფრო თვალსაჩინო მაგალითი ჰალიკარნასის მავზოლეუმია. მეოთხე საუკუნის მიწურულს ეფესოში გადამწვარი არტემიდეს ტაძარი აღადგინეს, რომელიც ძველი მსოფლიოს შვიდ საოცრებათაგან ერთ-ერთად იყო აღიარებული. განსაკუთრებულ პოპულარობას იხვეჭს ამ დროში თეატრალური ნაგებობები, იმიტომ რომ თეატრალური წარმოდგენების სანახაობები განსაკუთრებულად საყვარელი და პოპულარული ხდება იმხანად. ამგვარი სოციალური პრობლემები, დაპირისპირება ასახული იყო ძალიან დინამიურად, ძალიან აქტუალურად იმდროინდელ კომედიაში. და სწორედ თეატრალური ნაგებობები არის ერთ-ერთი მთავარი თემა, ხუროთმოძღვრული თემა. ეპიდავრის თეატრი, რომელიც ხუროთმოძღვრულმა პოლიკლეტე უმცროსმა ააგო 360-380 წლებს შორის, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და კარგად შენახული ამფითეატრია საბერძნეთში. ეს რაც შეიძლება ძალიან მოკლედ ხუროთმოძღვრებას, ქანდაკებაშიც შეინიშნება კვლავ კლასიკური პერიოდისთვის დამახასიათებელი ფასეულობები, მაგრამ ეს ჰუმანისტური იდეალები და ადამიანის მაღალი ზნეობრივი ეთიკური ფასეულობები ისევ წინა პლანზეა წამოწეული, მაგრამ თითქოს გარკვეულწილად დაიკარგა ის მსოფლმხედველობითი ერთიანობა, რაღაცა მდგრადი შეურყეველი ხერხემალი, თუ შეიძლება ითქვას, რაც შეინიშნებოდა მირონთან, პოლიკლეტესთან, ფიდიასთან. ეს რაღაცა დიდებული სიმშვიდე, ჰარმონია თითქოს დაირღვა და ჩდება ახალი ნიშნები, ეს კლასიკურ მკაფიოებას ჩაენაცვლა ახალი, უფრო რთული, უფრო ღრმა, უფრო მრავალმხრივი მხატვრული სახის გააზრება.
ამ პერიოდის პლასტიკური ხელოვნება სამი დიდი მოქანდაკის შემოქმედებას უკავშირდება. უპირველეს ყოვლისა სკოპასი 395-350-იანი წლებია მისი ცხოვრების და შესაბამისად მოღვაწეობის პერიოდი, პრაქსიტელე და ლისიპე. ეპიდავრის ამფითეატრი წარმოადგენს ღია ცის ქვეშ აგებული გადაუხურავი თეატრალური ნაგებობა. საკმაოდ შთამბეჭდავია. მასშტაბებზე წარმოდგენას ეს ფოტოც იძლევა, ხედავთ აი ტურისტები ამ წრიულ არეზე, ორქესტრაში განლაგებული ეს ფიგურები, ათალ წარმოდგენას იძლევა იმ მასშტაბურ თანაფარდობაზე, რომელიც ამ თეატრშია. Ну, ხედავთ, ორქესტრას დიამეტრია 12 მეტრი, ბოლო რიგი 60 მეტრით არის დაშორებული ორქესტრიდან. ხოლო სიმაღლე 22 მეტრია. შევხედოთ კიდევ ერთ სურათს, 10000 მაყურებლისთვის იყო ეს თეატრი განსაზღვრული. ხედავთ, როგორ ნელ-ნელა აი ამ გორაკის დამრეც და კალთაზე როგორ არის შეფენილი მაყურებელთა ადგილები. ეს ბრგვალი ნაწილი, ხო მოდით შევხედოთ სქემას. ცენტრში ორქესტრა ეწოდება აი ამ ნაწილს, ორქესტრას უკან სკენა ეწოდება. და ხედავთ ორ იარუსად, ორ ნაწილად არის განაწილებული მაყურებელთა ადგილები. დღევანდელ დღესაც, როდესაც ტურისტები მიდიან ეპიდავრში, ძალიან უყვართ ექსკურსია მძღოლებს აჩვენონ, მოახდინონ დემონსტრირება, თუ როგორ სრულყოფილი აკუსტიკური ეფექტია ამ თეატრალურ ნაგებობაში. დგებიან ხოლმე ცენტრში და ან პატარა მონეტას აგდებენ, ან ქაღალდს აკუჭავენ და მართლაც ყველაზე უფრო მაღლა, ყველაზე უფრო ორქესტრიდან დაშორებულ ადგილას არაჩვეულებრივად კაფიოთ და კარგად ისმის ხმა. ძალიან რთული, მათემატიკური, გეომეტრიული, აკუსტიკური გამოთვლების საფუძველზე შექმნილი ეს ნაგებობა იძლევა საშუალებას მაქსიმალურად გავრცელდეს ბგერა, ну, რა თქმა უნდა, დანახვა შეიძლება თანაბრად ამ ამფითეატრული წყობის წყალობით ნებისმიერი კუთხიდან და აი სრულიად მართლა გენიალური გადაწყვეტა, გენიალური მიგნება ანტიკურია ხუროთმოძღვრებისა იმაში ჩანს, რომ დღევანდელ დღესაც თანამედროვე დარბაზებში, თეატრალურ დარბაზებში, საკონცერტო დარბაზებში სწორედ ეს ამფითეატრული პრინციპია დღესაც გამოყენებული. საგულისხმოა, რომ აი ამ ნაგებობის აკუსტიკური სწორედ ეფექტის ბგერის გავრცელებასთან დაკავშირებით კვლევარება აღმოაჩინეს, რომ აი საგანგებოთ იმ ფერდზეა განთავსებული, რომელიც უფრო თბება, უფრო მარტივად ხდება ბგერის ქარი როგორ მოძრაობს, ანუ გათვლილია ყოველი ნიუანსი, იქნება ეს ტემპერატურა, იქნება ეს ქარის მოძრაობა, იქნება ეს დახრის კუთხე და ასე შემდეგ. ანუ ისევ და ისევ საქმე გვაქვს მეცნიერების, საინჟინრო ხელოვნების და საკუთრივ ხუროთმოძღვრების გადაჯაჭვულობასთან და ერთობასთან.